მოგესალმებით, ძვირფასოთელი მაყურებლებო. Ობიექტივში არის თავადაზნაურთა საკრებულო. Მე ვარ ია ბაგრატიონ მუხრანელი. Გილოცავთ ბრწყინვალეს შობის დღესასწაულს. Ეს დღესასწაული საქართველოში ყოველთვის უაღრესად მნიშვნელოვანი იყო, ამაღლებული და ლამაზი. Ყველანი ვიყავით, მე ვგულისხმობ მორწმუნე მრევლს და ძალიან მიხარია, რომ ჩვენი ეკლესიები აივსო ახალგაზრდები და ლიტანიობის ჟამს ღამე. Ეს ისეთი სილამაზე იყო, როდესაც ყველა ეზოში უამრავი ახალგაზრდა იყო ანთებული სანთლებით და ეს თითქოს მათი სულები აინთო და ეს იყო საოცარი სანახაობა. Მერე მოვისმინეთ ლიტანიობის შემდეგ ჩვენი უწმინდესის და უნეტარესის ბრწყინვალე ქადაგება და მისი ქადაგება განსაკუთრებით საშობაო და საღდგომო ყოველთვის არის ძალიან პროგრამული, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მრავალი თვის და დღის ნაზრევია ჩადებული იქ და ეს წლევანდელი საშობაო ქადაგებაც იყო ზუსტად ასეთი. დაგვისახა მრავალი გზა, მრავალი პრობლემა და რამდენად ამაღლებული იყო ეს ქადაგება, თქვენ თვითონ წაიკითხეთ, მოისმინეთ და კარგად მოგეხსენებათ, როგორ მიწვდა ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი სწორედ იმ მტკივნეულ პრობლემებს, რომელიც აწუხებს მთელ ერს. Да, раз мохта гушин да гушин цен ицит ткан, родесац ძალიან მცირე ნაწილმა ერის მივარდა საპატრიარქოში საშინელი ცოდვა ჩაიდინა, იმიტომ რომ პატრიარქის მიმართ არც ერთ მორწმუნეს, არც ერთ ადამიანს არ აქვს უფლება ასეთი განკითხვით, საშინელი სიტყვების ხმარებით. ერთ-ერთმა ქალბატონმა, რომელმაც ცხოვრებაში არც შვილი გაზარდა, არც ოჯახი არ შექმნა, არც არაფერი კარგი არ გაუკეთებია, ისიც კი იკადრა, რომ თქვა, რომ ამ ქადაგების მერე მხოლოდ სიბოროტე ჩაესმა მას და სიძულვილის და სიბოროტის გარდა ვერაფერი ვერ დაინახა. დღეს ჩვენი გადაცემა უნდა ბაგრატიონებისადმი უნდა ყოფილიყო მიძღვნილი. ჩვენ ვაპირებდით მონარქიაზე საუბარს, მაგრამ იმდენად აღელვებული ვაპირადათ მე ჩემი სტუმრები, რომ ალბათ ამ გადაცემას მიუძღვით აი ამ თემას, თუ როგორ ხდება ჩვენ საზოგადოებაში, რომ ნაწილი, აღვირახსნილი ნაწილი გამოდის, კადრულობს ისეთ შეურაცხყოფას ჩვენი უწმინდესის, ჩვენი ეკლესიის, ჩვენი ქვეყნის რამე, თუ როდესაც შეეხები უწმინდეს, შეეხები ჩვენ ეკლესიას, შეეხები ქართველობას, სამშობლოს, რამე თუ საქართველოში ყოველთვის ქართველი და მართმადიდებელი ქრისტიანი გაეგივებული იყო. მთელ აღმოსავლეთში გურჯი ნიშნავდა ქართველს და ქრისტიანს. დღეს ჩემი სტუმარია ზედგენიძეთა უძველესი გვარის წინამძღოლი, ჩვენი თავადაზნაურთა საკრებულოს გამგეობის წევრი ბატონი შოთა ზედგენიძე. ბატონო შოთა, რამდენადაც მე ვიცი, თქვენ ვესაუბრეთ უკვე თქვენი გვარის წარმომადგენლებს, მეც ბევრს ვესაუბრე და მოდით ვიმსჯელოთ, რატომ ხდება ასეთი რამ, რაც ჩვენ ვიხილეთ შობის შემდეგ და იმის მაგივრად, რომ სიხარულით და დიდი ამაღლებით შევხვდეთ ამ ახალ წელს, შობა ახალ წელს, აი ასეთი უსიამოვნო და ნეგატიური მოვლენების მხილველები გავხდით. როგორ ფიქრობ, რატომ მოხდა ეს და რას ფიქრობ ზედგენიძეები, თქვათ თქვენ გვარის, მე ვიცი რომ თქვენ ერთად იყავით ლიტანიობაზე, ერთად ხვდებით შობა ხალწელს და ყველა დღესასწაულს. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ზედგენიძეთა გვარის სახელით შობას გილოცავთ. შობის ბრწყინვალე დღესასწაულის მადლი მარად ჟამს ყოფილიყოს ქართველთა და ყველა მართმადიდებლის გულებში. დიდება და მადლობა უფალს, რომ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის წილხვედრი ერი ვართ, ქართველები ვართ და ღვთისაგან ყავს უწმინდესი პატრიარქი ილია მეორე. უწმინდესის საშობაო ეპისტოლე
არის ზეციური სწავლება. Არის უდიდესი ღვთისმეტყველური სწავლება. Да, ეს ისეთი სწავლება, რომელიც ეს სწავლება არის გზა, რომელიც მიდის სასუფეველში. Да, თუ დაუჯერებთ პატრიარქს გადარჩება საქართველო და მინდა გითხრათ, რომ უწმინდეს ყველამ კარგად იცით, რომ ძანდება საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელი და მიყავართ ბრწყინვალე გზაზე. Гзазе, რომელიც არის ღმერთის მადლით და ღმერთის ბრწყინვალებით მოფენილი და რომელიც ზეცას უკავშირდება. Да, ძალიან რთულია ესეთი ბრძოლა ბოროტის, რომ შობის დღესასწაულის ზეიმის შემდეგ ადამიანები ესე გვილანძღავენ პატრიარქს, შეიძლება ითქვას. Არ შეიძლება უწმინდესთან ესეთი უდიდესი პატრიარქი ყავს, რომელსაც მსოფლიოც აღიარებს, არა მარტო მართლმადიდებელიერი, არამედ მთელი მსოფლიო ხვდება ამას. Да, უნდა იფიქროს ყველამ კარგად, რომ უწმინდესის სწავლება არის უძვირფასესი და არ შეიძლება ესეთი მიდგომა და ესეთი შეურაცხყოფის მიყენება ეკლესიისათვის. Батон Шота, мне миндай, чем ушуало, что обещали бы гагацну дать, а мы смотрим в Игаве. Роди сад патриарх из юбилея за 80-х ставером Агинишном, с Марто Сакристианус, Тресасаули Родиго, Телим, Кавказский смуфти, мусульманури квекме бидан, католики, квела, квела, агьяреб даром, патриарх, соплю патриарх, бдзанаром, чуэни патриархи арис, сакристианус антебули кандели, айс мис, зусты, дахасиатеба, да, квела, хедавс им сибдзнес, им дид гамот стилебас, ром, лице гачни, амаз, да, патриархи родисац Когда гепсис мартом миси пирадули гамнатква миараре, миси багит упали са гвеса убре, убреба чуа. Упал схедот чуа. Уэла матма диде белс, да. Эс заля диди мкрехелоба иго, да заля диди цодва рац мохта са патриархус кедлептан. Это хрова, арвици мера, гордава сахело, кабатоне бирнен, дзиритадат, да, ан рау джахепши ирнен, ахзделебиан, рукур шейдзлеба, ай асети сидзул вилит, чуан с патриарх за ромец, марто сиқварус када гепс, марто тависи, тели си сакмит, ситрит, цховребит, амткицепс ром, хмерти сиқварулия, да, сиқварус тесавс, да, Рогор габедес да ткес ром миси кадагеба, турме си боротес да сидзулыс кадагебс. Эс миугебелия чуантис да меминда уэлам сменелс, моуцодо, гамогвехмауре дарекет, ткен мосазреба гамохатет, им тарум эс укое болоц эртилия, сазгадойба мунда ткас азри, аршейдзлеба чуэ наравис арав вавитровеб, таравис арвдевнит, арц сек сексуалу румтири ресобебис дарц, эрону умтири ресобебис симптором. Самагали туа, картуэлэ бис толерантоба, самагали туа, эртат хопна да, эхла, цэл сагинишнеба, эбраэлептан, тана цхоуребис ориатас хутаси цэль дзалян, парту масштабияни хони зэбэби икнеба да. Эс марту чвен гагвачния, схуаэрэпши, арактас эти магали тэбиром, родисак, митис эрт Наглядзе нахвари километри царари, хути религии цанкуани концессис эклесии бит газда, хуэла шеудля тависи уклад, тависи мрцамсис михедвит, шевидес им тазарши да илоцос именазе да им рцменис михедвит, ромасац изиаревс, сектантебс да мцуалеблебс аргулисмом, дзиритат эклесивс, ицитка, звелт пилиши, эс убанис адац ебраули синагога, сомхури еклесия, картул еклесия, католик ебис, да уамрави схуадзеглия. Эсари нимуши, чуэни картвели
ადამიანის ქართველი ხალხის სიყვარულის და გასმოყვარეობის. Батон Шота, мы в Пикропром, чуен зедметат рбилат веб-робит аэрсет гамовлинебс. Гамовлинебс. Им тон гушиме гулдасмит мовисмина квала гадацема. Твит ჯანმრთელობის მინისტრი ბატონი სერგიენკო ამბობს, რომ უამრავი პატრიარქმა იმდენად ბრძენია, რომ დასვა პრობლემა, რომელიც შესწავლილი არ არის საერთოდ. Არ არსებობს კანონი სროგადედებზე, არ არსებობს კანონი გაშვილების თაობაზე თუნდაც. საქართველოში, როდესაც სერგიენკომ ბრძანა, რომ თითქოს 40,000 აბორტი კეთდება, მაგრამ მე გავკანირდები და ვიტყვი, რომ სამჯერ უფრო მეტია ეს ციფრი, იმიტომ რომ მე ვესაუბრე ექიმებს, სულ ცოტა 150,000 აბორტი, 150,000 ჩვილის სიცოცხლე კლავთ, დედები კლავენ და ყველა არის ამაში დამნაშავე, რომ ჩვენ ასე მოიკიდა ფეხი ამ საშინელმა სენმა. არ შეიძლება, პატარა ერი ვართ და სამ წელიწადში ჩვენ ესე იგი 900,000 ბავშვი ჩვილი მოვკალით. Ай, да, квирдит. Миллионы, миллионы. Саварауду, гамок. Саварауду, миллионы. Если гацелебет упро, всякое. Ам цифрепс, малавен, ара гамашкараве були. Чо ну да, ми вацодот зусти информация. Халхс, да. Первел рикши, салбат, ჯანმრთელობის ჯანდაცვის სამინისტროს ევალება, იმიტომ რომ ჩვენ არ შეგვიძლია დავუმალოთ ხალხს რეალური სურათი. Თვით ბატონმა მინისტრმა ბრძანა, რომ ეს მეთოდი ხელოვნური განაყოფიერების 78-ში დაინერგა, ავტორმა მიიღო და გამომგონელმა ბატონმა ნობელის პრემია, მაგრამ თვითონ გამომგონებელს, თვითონ ექიმებს არ აქვთ შედეგები გათვლილი, ვერც იქნება გათვლილი, თუ რა მოყვება ამას. ეს პროცესი ძალიან რთულია, ძალიან ფაქიზი, როგორც ბრძანა მინისტრმა. Მაგრამ ჩვენ ხომ და ვიმსჯელოთ არა მომავალ შედეგებზე, განსაკუთრებით აი თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ ძალიან პატარა ერი ვართ რიცხობრივად და თუ ჩვენ არ მივიღეთ აი ეხლავე დღეიდან რაცა ქმედითი შედეგები არ ნაბიჯები არ გადავდგით, 10 წლის შემდეგ უმცირესობაში იქნება ქართველობა და საერთოდ ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე, ჩვენი ეთნოსის, უძველესი ეთნოსის, ჩვენი ერის წინაშე. Და როდესაც მავანი გამოდის და ბრძანებს, რომ ისინი იცავენ სუროგატი დედების უფლებებს, თუ ქალების უფლებებს, თუ ჩვილ ბავშვების უფლებებს, ამ უფლებებს პირველ რიგში ეკლესია იცავს. Და მე მინდა უნდა შევახსენო მსმენელს, რომ ჩვენი რწმენა არის ძალიან ხანგრძლივი გზა, დიდი გზა, რომელზედაც ჩვენ მივდივართ, რომ ცოცხალ ღმერთს შევხვდეთ. ისიც მოდის, მიიჩქარის ჩვენსკენ, მაგრამ ჩვენი სურვილი უნდა იყოს თავისუფალი არჩევანი. მარტო ქართველებს აქვს აი ასეთი ღრმა შინაარსი ამ სიტყვაში. Შენი თავისუფალი, შენ უნდა იყო, შენ უნდა გამკარგო შენი ცხოვრება. ან ჯოჯოხეთში მიდიხარ, ან მიდიხარ ქრისტეს შესახვედრად, იმ გზაზე, რომელსაც რწმენა ჰქვია. Мне в Пикропес арари гатависебули ყველასათვის ნათლად, თუ რა არის ჩვენი მისია. Თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა ჩვენ პატარა ლიცეუმში, ნიკო ბაგრატიონის სკოლა ლიცეუმში ვცდილობთ ბავშვები მართლმადიდებლურად გავზარდოთ იმ წესების, იმ ტრადიციების მიხედვით, რომელიც ოდითგან იყო დამკვიდრებული საქართველოში. Და ეს ათიმცნება, ეს არ არის მარტო დოგმა, ეს არის კანონი. Берзнула догма нишнас канонс. Канони онда шевасрулот. Дех, дех. Ай, ეცით რა არის, მე როგორც ვიცი, ზოგიერთ ქვეყანაში საერთოდ აიკრძალა, მე მგონი, ეს საკითხი. Да, ერთი წუთით მგონი ზარია და შემოუშვად და გავაგძელ. Кисмен батоно. Могестаме вичкилот сац шоба ხალხელიცაც. Დიდი მადლობა. Браво, ჯანმრთელად ბედნიერა. Სრულიად საქართველოს და ჩვენი ოჯახის ყველაი. Эхо расчехе бамтемас. Ратом гикве. Меурит мостли жамия убе.
ეს არაფორმალები და ეს შემოსული ამერიკიდან ეს რაღაც-რაღაც ჯგუფები ხომ დალისის პროგრამით მოქმედებენ. რა წერია იმ პროგრამაში? არავით არის ეროვნული ეკლესიის დამხობა და ასე და შემდეგ. მაინც ვერ მოერევიან. ესენი მაგათ სუროგატი დედების კერ აწუხებთ. ის აწუხებთ, რომ ევროპა ფინანსებს და არ მოეშალოთ ეს დაფინანსება. ამის შიში აქ თორე, ამ ხალხში შიში სულ არა. ესეთი, მეორე ესეთი, რამდენს არ უნდა იბრძოლონ? ვერც პატრიარქს მოერევიან, ვერც საქართველოს მოერევიან და ვერც ჩვენს ეკლესიას ვერ მოერევიან. პირიქით, ჩვენ ამიგებს რო გვაძლიერებენ, ამას კიბერ ხდებიან ისინი. ასე რომ ჩვენ მიყვეთ უფლის ნებას. რა თქმა უნდა, ღვთისმშობლის წირხვევით საქართველოა და ჩვენზე ყველაზე დიდი დარტყმები მოდის დიდებამის სახელს. ასე რომ რამდენიც არ უნდა გვეძლოთ ღვთისმშობლის კალთაა გადაფარებული საქართველოზე და ვერავით არის ვერო ბოროტი ვერ მოერევა. პირიქით, მას ჯირაზე მალე გაფწყინდება საქართველო. დიდი მადლობა ქალბატონო, უღრმესი მადლობა და ჩვენც ასე ვფიქრობთ, მაგრამ პირადად მე მაწუხებს, რომ ითრევენ ახალგაზრდებს. აი იქ მაგალითად ბევრი ახალგაზრდა ქალბატონი იყო, გაუთხოვარი ალბათ. აი ასეთი სიძულვილით თქვა, რომ ეს ქადაგებაზე და პატრიარქზე ეს არის სიბნელე, ეს თითქოს თვითონ ისეთი პროგრესულია და ისეთი მოწინავე და იცით თქვენო, დარწმუნებული ვარ, ოჯახიც ვერ შექმნა, შვილი ვერ გაზარდა, არადა არსებობს აღმოსავლური სიბნე და თქვენ ალბათ გამოცდილი ქალბატონი ბრძანდებით და თუ ქალმა თავისი ფუნქცია არ შეასრულა, ერთი შვილი მაინც არ გაზარდა, ერთი ხე არ დარგო, ერთი სახლი არ ააშენა ადამიანმა, რა დღირს მისი სიცოცხლე? მართლა ცხოველს ხომ არ დავემსგავსებით? ჩვენ ძალიან ახლო საქმეა, ეს დამტკიცებულია მეცნიერულად, რომ ღორის უჯრედი ძალიან უახლოვდება ადამიანს. ისევ გავღორდეთ, ისევ დავეშვათ? ადამიანი ხომ განსხვავებული არსება, მოაზრომნე, უფლის მიერ შექმნილი, თავისუფალი და უნდა იყოს თავის უფალი და რწმენისკენ მივიდეს იმ გზაზე. გზა არის ქრისტე საერთოდ, შემეცნების გზა, სიყვარულის გზა, თავდადებულობის გზა და მე ვიტყოდი პატრიოტიზმის, იმიტომ რომ სამშობლო სიყვარულის გარეშე არ არსებობს ადამიანი, თუმცა მამას ეს ქვენა გრძნობად მიაჩნია. რა შეეხება კონცესიებს, მე რამდენადაც ვიცი, ყველა ძირითადი რელიგია ამას უარყოფს. დიახ. თქვენ ამის... დიახ, დიახ, აი ზუსტად მაგის თქმა მინდოდა, რომ ზოგიერთ ქვეყანაში აკრძალეს, საერთოდ გერმანიაში, საკითხი სუროგატი დედები და ხელოვნური განაყოფიერება. და აი წმინდა პატრიარქი უწმინდესი ილია მეორე ხშირად ჩვენ გვიქადაგებს და გვასწავლის, რომ უნდა ვიკვებებოდეთ ფესვებიდან მადლით, როგორც ხე იკვებება. და თუ ფესვები არ აქვს და თუ წინაპრების მადლით ვერ მიიღო ეს სასწაულებრივი მადლი და თუ ვერ იკვებება ადამიანი ფესვებით, არ ვიცი საიდან უნდა იკვებებოდეს აი ესეთი თქვათ დაბადებული ადამიანი. თან მითუმეტეს ხო ეს არ არის, ეს უკვე ღვთის დარღვევა ხო ერევი ღვთის ნებაში. თუ ღმერთის ნება შეეძინება ადამიანშვილი, თუ არ არის არ შეეძინება ხო, და ეს შენ ერევი და ეს მართლა არც ერთი რელიგია ამას არ მიიჩნევს სწორად და ცოდვა არის ხო. მერე ბატონ შოთა, რა ბავში რომელიც დაბადებულია ის ყველას უყვარს და ამას ყველა იფარავს ეკლესია და ყოველთვის იმაშება, მაგრამ საერთოდ ესეთი გზა მიუღებელია ყველა რელიგიისთვის, არა მარტო მართლმადიდებლური რელიგიისთვის.
აქ ისეთ უნდა ხაზ გაზმით აღნიშნოთ, რომ ეკლესია ყველას ეკლესიის წიაღში ყველა ბავშვი უყვარს და პირიქით საპატრიარქოს განცხადება იყო მეუფე თეოდორე ჭოაძემ ბრძანა, რომ პირიქით ნათლავენ და ეკლესიის წიაღში არიან ეს ბავშვები, მაგრამ პრობლემა შესასწავლია. Твит мецнієреби амткицебен амас, ром ар ари шесавлили да. Чвен ар шегвизлия брмат мивендот раца новациебс пчқалебши. Да мавани да мавани амас амткицебсом титкос ретроградия чвени сапатриарко, чвени патриарки ес ар эсмис. Пирикит шорс мчоретелия да дасва проблема мерамденет. Ромельц мере валдебулниариан тавробис წარმომადგენლები სამინისტროების წარმომადგენლები შეისწავლონ და ისეთი კონცეფციები მოგვახსენონ და დაამტკიცონ და მოგვაწოდონ ხალხს, რომ ეს დამაჯერებელი იყოს და არა ისე ზოგადად, როგორც კანონი არ არსებობს. Კარგად უნდა ჩაუღრმავდეს ყველა უწმინდესი სწავლებას, აი ხშირად გვასწავლის უწმინდესი, რომ უნდა ისწავლოთ ღრმა აზროვნება. აი ღრმად უნდა შეისწავლოს ყველამ და წაიგითხოს ეს ეპისტოლე და მიიღოს. ზარია გისმენთ ბატონო? გამარჯობა. გამარჯობა. გილოცავთ შობას ახალწელს. მადლობთ, გილოცავთ თქვენს. ტიკეტის გისურვებთ. რა მინდა გითხრათ ახლა უკვართ რა? ეს იგი არის ფილმი. გადაღებულია ძველია სხვათაშორის, ეს 20 წლის უკანა მაგ ნანახი რა. აი კომუნისტებმა ანახეს ტელევიზორში იმ დროის ფილმია რა და ამ ფილმს ქვია უხმო ყვირილი. აი როგორ შეიძლება უხმო დაიყვირო, ხო? და ქვია უხმო ყვირილი. ეს უნდა ანახოთ რა დედებს კაროჩი. ეს უნდა ანახოთ რუსთა. დაკვირვება არის რაზე? ბავშვზე. როგორ არის ჩასახული, როგორ ისახება, გამიგე საში მაშინ რა დედის მუცელში. როგორ ფორმირდება გამიგეს ბავში გამიგე და ყოველდღიური დაკვირვება რა და მე როგორ გამოსახება სახე ხელები თითები ბატარა ბავში და როგორ უხარია გაროჩი ოხტუნავს თამაშობს რა ციცოცხლე უხარია გაროჩი რა ზოგიერთ მოიწყე შაფიკდება აი მაგარი ფილმი ეს ქალებმა უნდა ნახონ მერე ხარ თუ ხარია აღარ იზოს მაგრამ რა ბატონო ეს ძალიან კარგი ფილმი იყო მე მაქს ნახული და როგორ შეშინია და სტკივა როდესაც ხელოვნურად აი ისე როგორ მირბის როდესაც ეს იარაღი შემოდის და მომისმინო უბრალოდ ხარებმა და მე განახებენ აბორტის დღეს და რა ხდება ეგ რა როგორ შეხავენ ამბავს როგორ ყველაფერს გძნობს ბავშვი ეგიმს გაროჩი რა ხერა და ბოლოს ყვირის აი მე თქვია უხმო ყვირილი რა. ყვირის ბავში და კლავი. ნუ ხლა ესო ქარმა ნახოს და ამის მერე კიდე გაჩაიდენო სიკეთე რამე. თა თანამედროვე ცხოვრებაა ბიჭო, რაღაც ქენი მოვაკეთე ბიჭო რამე რა. ანი კიდე ის რაღაცა ანეს ანე როგორ შეიძლება ჩასახო საკუთარი შვილი და მერე ესე დააჭერხინო კი. ის კილერია, ეს აღარ არის ტიპი რა. ის კილერი დაკირაებული ყვირილი გან. დია დია. დიდი მადლობა და რა სიტყოდით თქვენ აი ამ რეაქციაზე საზოგადოების ნაწილში, რომ მე გამაოგნა ამ აგრესიამ, ამ სიძულვილმა პატრიარქის ეკლესიის მიმართ, რატომ სადიზრდებოდნენ ეს ახალგაზრდები, რატომ არის ასეთი სიძულვილი? Ну თუ არ ესმით, რომ ძალიან ცოდავენ და არავითარი გრანტი არ უშველის, იმიტომ რომ უფლის წინაშე ყველა წარსდგება და ეს ისეთი ცოდვა ჩაიდინა ერთ-ერთმა ქალბატონმა, როდესაც პატრიარქის წერილს და მის გამონათქვამს და მის ეპისტოლეში მის ნაზრევს მთელი ერისადმი, ეს ხომ მარტო ერთი ღამის და ერთი დღის ნაზრევი არისო? ორი ქადაგება სააღდგომო და საახალწლო არის მთელი ერისათვის საპროგრამო დოკუმენტები. ამით უნდა ვიცხოვროთ, ვიაზროვნოთ და მივიღოთ ალბათ იკვებებოდეთ. დიახ, დიახ. ხო და ეს მე მაგათა ძალიან მიკვირს, ჩვენ ალბათ საშინელი პერიოდი განლო საქართველომ და მე გული მткиვა, მე ყველა მოვლენების ეპიცენტრში ვიყავი 90-იან წლებში, 91-ში, 12-ში და თითქმის იგივე მიორდება
дгния дак да ме ძალიან მიყვირს ჩვენ ვერავითარი გაკვეთილები ვერ გამოვიტანეთ ვერავითარი დასკვნა ვერ გამოვიტანეთ რომ უნდა მხოლოდ სიყვარულით რწმენით მხოლოდ ძალიან ზუსტად გამოთვლილი პროგრამებით და მე ვფიქრობ რომ ჩვენი პრიორიტეტი არის პირველ რიგში განათლება მეცნიერება იმიტომ რომ პატარა ერივა ჩვენ ვერ გავაკვირვეთ ვერც ამერიკას ვერ ჩინეთს რაოდენობით მაგრამ ჩვენი ნიჭიერი ხალხი ვარ და ჩვენი მიღწევებით ჩვენი შრომით ჩვენი რუდუნებით და სიყვარულით ნამდვილად მივაღწევთ სასარგებლო შედეგებს კიდევ ერთი ზარია გისმენთ მოგესალმები და მოგილოს სამშობა ახალწელს მაგრამ არის მის თქვენი ხმა შეიძლება იყოს ამ მხარ ინციდენტის შესახებ გარდა უარყოფით ისა რა თქმა უნდა და აღშფოთებული ვარ ყველა ამის გამო მაგრამ მაინც ვფიქრობ ასე რომ აი ეს ხალხი ვაწდება ამ სიმაღლეს ამ სიბრძნეს ამ სიღრმეს პატრიარქის ქასაკების და ალბათ უფას უნდა ვთხოვოთ მათთვის რომ შეისმინონ ეს ყველაფერი როგორმე ჩასწენ ანუ არა აქვს სათანადო მომზარება და რაც აქვს იმით გამოდიან და სინათლეს სიბნელეს უწოდებენ რომ თვითონ არის ამ ფნელში ამ საცოდავები და მე კიდევ მეორე მხარესაც ვერ ვმართლებ რომლებიც აგრესიით გამოდიოდნენ ამ უნდა გამოვიდეს იმიტომ რომ ისინი ეკლესიის სახელით გამოდიან და რა თქმა უნდა ეკლესია არ არის აგრესია და არც ასეთი ძალადობა ისინი გამოვიდნენ და გამოთქვან უბრალოდ თავიანთი აზრი და ამდენი ძალადობა მე ესე ფიქრობ მე და ხმეთმა შეუნდოდ ყველას აგრესია გამორიცხულია გეთანხმებით ქალბატონო მაგრამ საქმე იმაშია რომ ეხლა ისეთი დრო არის ხომ ხედავთ ეს ხალხი შეგროვდა სოციალური ქსელების ესე იგი იმდენი დრო აქვთ ჩვენ მაგალითად ვინც ეკლესიაში იყო მოведით ცოტა დავისვენეთ და მერე მოვისმინეთ ქადაგება და იქ უკვე მთელი პროგრამა არსებობს ესე იგი ჩასაფრებულნი არიან ერთმანეთს უკავშირდებიან სოციალური ქსელებით მივიდა ერთი ჯგუფი მეორე ჯგუფი აგრესია რა თქმა უნდა არაა მისაღები მაგრამ ისეთ ეს რაცა სულ სხვა გენერაციის არსებები არიან მე ვიტყოდი ასე ამ ბოლო ტექნოლოგიების ნაშიერნი ციგნებს უციგნურნი მათი სულიერი საზრდო არის სოციალური ქსელები ძალიან კარგია ახალი ტექნოლოგიები გაეცნობი ნოვაციებს სხვადასხვა სფეროში მაგრამ ამით ცხოვრება сахарების гараше, цигнис гараше, литературის гараше და ნახეთ როგორაა ჩვენი უდიდესი და ღვთაებრივი ენა დამახინჯებული. როგორ მეტყველებენ ან ერთ მხარეზე ან მეორე მხარეზე. ნახეთ რუსთაველზე გაიარეთ, კინოსალში ვარ ჩვენ, ობიექტივი აქ არის, გაიარეთ ქართული წარწერა აღარ არის. ესე იგი გეგმიურად სპობენ ქართლის სანოკვარ და საოცარ საგანძურს, ენას, კულტურას, ძეგლებს და ნუ რაღაცა ტელე არსება გამოჩნდება, რომელიც იკვებება საზღვარგარეთიდან გამოგზავნილი გრანტებით, მოძღვრავენ თავის თანატოლებს და ეს ხომ არ არის ახალგაზრდობა. მე ახალგაზრდობა ვნახე ღამე ეკლესიაში, გულანტებული და შემართებული და ეს იყო საოცარი სანახაობა. კიდევ ზარია გისმენთ? დიდი მადლობა თქვენს სულსაქმეში. რაც ეხება ახლა ამ საკითხს, რომელიც საშიშროთ კი არის ძალიან აუცილებელი. უბრალოდ როისოდნენ ამ ნიშას ნატაკირებულმა გველის სიცილმა არასამსავრულოებმა. ქეთს ნუ ეთამაშებიან, სიცოცხლით ვაგებინებს უყველას პასუხს. ვახოვა ჭოლოკავა. ესე იგი, ამათი სიცხლე წაიღებს მდინარე ცოტა ფრილად იყვნენ პატრიარქი არაერიოს ნაბოზარ მიშაში რა ხო გასაგებია მაგრამ ცოტა მოერიდეთ ეს ლექსიკა არა საზოგადოდ მიღებული გეთანხმებით მაგრამ ეს არიან ჯერ შევარნაძის გამოჩეკილი წიწილები მერე სააკაშვილის გეთანხმებით ამაში მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ვართ ქართველები და
ძალიან ცოტანი ვარ და როგორმე უნდა შევაგნებინოთ იმ ეგრეთ წოდებულ რა ქვია ხო ძინათ არაფორმალები იყვნენ ახლა არასამთავროები ვინ არის ნახეთ როგორაა დაცემული ჩვენი პრესა ჩვენი ტელევიზია როგორ მეტყველებენ ჩვენი წამყვანები ეს არც ერთ ქვეყანაში არაა საფრანგეთი იქნება თუ ამერიკა იქ წამყვანი არის შესანიშნავი ფილოლოგი აუცილებლად გავლილი აქვს კურსები მეტყველების მშვენივრად მეტყველებს აი მაგალითად მე სულ ახალი რაღაცა გავიგონე ერთ წამყვან არქს ორი სიმპათიური ქალბატონი მიყავს ეს გადაცემა და Google-ი არის ერთ-ერთი პროგრამა ხოდა დაი Google-ა რაღაცა პროგრამა დაი Google ესე იგი ისეთან ვიშოპინგოთან ნუ არის საშინელება რაღაცა ახალი გამოგონილი სიტყვები და ახვევენ ამ ახალგაზრდობას უკვე ქართულად ვერ მეტყველებს ვთქვათ პროვინციიდან ჩამოსული პიროვნება გონია რომ დედაქალაქში აი ასეა საჭირო ეს არის მოდა ეს ნუ ახალგაზრდობაში ჩვევია რადგანაც თანატოლები საუბრობენ ასე ისინიც ალბათ და ეს ძალიან მომაკვდინებელი სენია როდესაც შენ ენას ვერ უფრთხილდები შენ პატრიარქს ვერ უფრთხილდები შენ საგანძურს ვერ უფრთხილდები ხო და სხვა არავინ არ შეგინახავს და არ დაგიცავს და არ დაიცავს შენ კულტურას და შენ წარსულს მე მახსენდება თუმცა ზარია შემოუშვა და მე გავაგრძელოთ დიახ ბატონო გისმენთ მოგესალმებით მოგესალმებით მომავალ დღესასწაულებს ძალიან მომწონს თქვენი საუბარი და თქვენი მიდგომა პატრიარქის მიმართ არ შეიძლება ნამდვილად მე მართლმადიდებელი ვარ მაგრამ შეიძლება ხდებოდი ხდებოდე რამეში მაგრამ მინდა კითხოთ რომ ვისაც არ არს შვილი თავის მომავალშნება რა დაშავა ანუ თქვენთანაც რომ დედობა ყველაზე პირველი საქმე არის ხე უნდა დადოს შვილი უნდა გადადოს რა მოხდა თუ კი მოხდება ხელოვნური განაყოფიერება აბა რა ქნას დედა რომელსაც უნდა შვილი გაზარდოს და იყოს სრულფასოვანი ქალი კაგატონო აი ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე რომ პატრიარქი ან ეკლესია უარყოფს ამ შვილებს პირიქით იხუტებს და ეკლესიის წიაღში არიან პატრიარქმა ბრძანა რომ ჩვენ უნდა იყოს რაღაცა კანონები უნდა იყოს შესწავლილი ეს საკითხი და ჩვენ ვსაუბრობთ იმდენად აღელვებულნი ვართ რომ ჩვენ დღეს მედიკოსები ან ეკლესიის წარმომადგენლები არ მოგვიწვევია ამაზე სერიოზულად უნდა გამადოთ ვიმჯელოთ ჩვენ მოგახსენეთ ჩვენი თვალთახედვით თუ რა სიტუაცია თვით ავტორები ამ ხელოვნური განაყოფიერების ავტორები ამბობენ რომ არ ვიცით რა შედეგები მოყვება ამას ისინი თვით მინისტრი ბრძანებს რომ უნდა ბიოეთიკა უნდა იყოს ბიოეთიკურად აი ამ კუთხით უნდა შესავლილი იყოს ეს საკითხი ამაზეა საუბარი თუ არა პატრიარქი ამაზე ქადაგებაში ეს კი არ უთქვამს აიკითხეთ ყურადღებით მან გამოთქვა თავის აზრი რომ ჩვენ ძალიან ბძნულა და ყურადღებით უნდა შევისწავლოთ ეს საკითხები და ერი სასიკეთოთ უნდა გადავწყვიტოთ და არა ისე რომ როგორც ლამის დაგვიყვეს რეგიონალურად საქართველო ისედაც განაწევრებული და მიტაცებული აქვს ჩვენ მტრებს 20%-ზე მეტი კიდევ რეგიონები კიდევ დაქუცმაცება კიდევ არ შეიძლება ასე ვიღაცას რააცა პროექტი დაისიზმრება თუ ანგარებით ვიღაცა იმას არ შეიძლება შემოტანა ქვეყნისათვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების ასე ნაუძმადევად ასე იყო როდესაც პატრიარქმა ბრძანა რომ არ არის საჭირო დიდი ჰესების მშენებლობა და გინდა თუ არა ისე გაკარნიერნენ არ მინდა ახლა გვარების ჩამოთვლა რომ თითქოს შეაცდინეს პატრიარქი პატრიარქს ვერავინ ვერ შეაცდენ არც იმ საკითხთან დაკავშირებით ან განათლებასთან დაკავშირებით პატრიარქი იყო პირველი როდესაც თქვა
რომ ეს სისტემა რომელიც იქმნებოდა 20 წლის მანძილზე და ლოტოტრონებით რომ ვნიშნავდით დირექტორებს და მე ზოგი გიჟი ამო აღმოჩნდა და ზოგი სექსუალურად უთანასწორებელი პიროვნება იცით თქვენ ეს ფაქტები ყველასათვის ცნობილია აი ასე ბძანა პატრიარქმა დაინახა საშიშროება машинас да бзана რომ განათლება სიტყვა განათლებაში ნათელიდან მოდის განათლება ქრისტესგან მოდის უფლისაგან მოდის ნათელი უფლისა ყველას აი ეს არის განათლება რომელიც იყო ყოველთვის საქართველოში გელათის იყალთოს აკადემიებში დაძრებში ამას ვასწავლიდით სამრევლო სკოლები იყო ეხლა ჩვენ რა ვასწავლოთ ჩვენ ბავშვებს რომ დავინის თეორემის ნაყოფები არიან და საქმე მაიმუნიდან მოვდივართ ეს ვასწავლოთ უკვე ყველა საქმე დარვინიზმი უარყვეს ხოდა ხო მასწავლიდნენ არა კომუნისტების დროს ამ თეორიას პატრიარქი როგორც ყოველთვის ბრძენია ხედავს პრობლემებს და აძლევს ხალხს საფიქრებლად აი ამ საკითხებს და ამ ქადაგებებში არის პროგრამა მოწმული то როგორ უნდა ვიმოქმედოთ ისევე როგორც კონსტიტუციურ მონარქიაზე ბძანა უკვე 2007 წელს მაგრამ ერმა არ შეისმინა ვერ გავიგეთ და იცით 1000 უბედურება მოხდა და მოხდება კიდევ საქართველო გაბწყინდება მაშინ როდესაც ღვთივკურთხეული მეფე მოევლინება როდესაც ჩვენ ძალიან დიდი რუდუნებით დავიწყებთ ჩვენი ფესვების შესწავლას ჩვენ შენაძენს ჩვენ კულტურას და ამას გავავრცელებთ ბატონ შოთა თქვენ გრძნობთ ამას რომ მიდის ძალიან ინტენსიური მუშაობა პროპაგანდისტური მანქანა შექმნილი ყველა არხზე აი ქართული ეთნოსის ქართული კულტურის ქართული ენის ქართული მიღწევების უარსაყოფად დიახ აი თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ რომ დაგუგულა თუ რაღაც ესეთი სიტყვების შემოტანა უნდა იფიქროს და უნდა არ უნდა დაგვაუწყდეს რომ ქართული კულტურის და ქართული ზნეობრიობის მზე საქართველოდან ამოდიოდა ყოველთვის და საქართველოდან იწყებოდა და ქართული ენა არის ზეციური ენა და არის ღვთიური ენა და გამორჩეული და აუცილებლად არის ჩასაღრმავებელი და დასაფიქრებელი ყველასთვის რომ უნდა გაუფრთხილდეთ ქართულ ენას და ქართულ კულტურას. ღმერთის ძალით ჩვენ გავიმარჯვებთ და მინდა გითხრათ რომ მიუხედავად ამდენი ბრძოლებისა აი ერთი წმინდა პატრიარქი ილია მეორე გადაწონის მთელ ამ ბრძოლებს რამე თუ ღვთის მადლი აძლიერებს მას და ღვთის მადლით გვზრდის ჩვენ მართლმადიდებელ ქრისტიანებს და ქართველებს მე დავამატებდი ბატონ შოთა იმას რომ თუ ჩვენთვის ყველასათვის ცნობილია ჩვენი ილია მართლის ტრიადა მამული ენა სარწმუნოება ჩვენ მოუწმინდესმა ძალიან ტევადი ტრიადა შექმნა ღმერთი სამშობლო ადამიანი ეს იმას ნიშნავს რომ აი საკითხი ხებია მთავარი ამაზე უნდა ვიმჟელოთ და ავაგოთ ჩვენი საქმიანობა იმის მიხედვით თუ რა მივეცი სამშობლოს რა როგორ მივდივართ ღმერთთან ცოცხალ ღმერთთან და რას ვაკეთებ ჩვენი მეობის და ჩვენი ტრადიციის დასამკვიდრებლად კიდევ ზარია გისმენ ბატონო ალო ბატონო ია დიდი პატივის შემით მოგილოცავთ შობა ახალწელს ბედნიერებას და ჯანმრთელობას გესურვებთ ყველას ქალბატონო ია დიდი ნებათაღელვა გამოიწვია პატრიარქის ეპისტოლემ და ძალიან არასწორად გაიგორა თქმა უნდა მოსახლეობამ ახლა ქალბატონმაც დარეკა ახლაპარაკი არ არის იმაზე რომ ეს არის მედიცინის და მეცნიერების მიღწევა მართლაც და უშვილო ოჯახებისთვის ეს ძალიან კარგი გამოსავალია და მე ექიმი ვარ და არ იცით რა არის შესწავლილი ეს და ეს ბავშვები სრულიად სრულყოფილი და ჩვეულებრივი ბავშვები არიან მაგრამ
Патриархма Сусхавра Мембрджана, Патриархма Мембрджана Исром, Чуэн, Тундац Избавшевит, Тундац Винцварт, Вицховрат Сулиерит Сховрабит, Ваг этот Квентни Сакме, Ваг этот Чуэни Оджахеби Сакме, да, Аси Аруна Ганез, Ганзо Гаде Булихо, да, Сети Сахи Аруна Мисенода, Аси Вей Вац, Шейхеба, Конституцию Монархии Сахкенас, Исхом Чуэни Арсули, Исхом Чуэн, Соклиус Деанна Хольсром, Чуэн Варту, Узвелеси Квелана, Ром, Ам Институт Ишенас Чуневит, Чуэни Квелана, Ирикит Гадзили Ердева, Шенас Чуневит, Ам Алгенит, Ирикит Гадзили Ердева, Айесу, Айесу нам, Ам Хридану нам и Уткнеда, Маши Нукой, Ам Дени Садау, Исет Рагаца, Задас, Арари Садау, Ай Азром, Исра, Арис Квелан, Искарки, Да Квелан, Истис Сачиро, Ай Амис შემდეგ აი ესეთი უხერხული კითხვები არ დაებადებათ. იგივე ამ ხელოვნურ განაყოფიერებასაც არ არის არუშლის, ეს იყო რეკომენდაცია პატრიარქის, ასე ვთქვათ, მაგრამ მეცნიერებად არის ასაკეთებს და ალბათ უშვილო ოჯახებისთვის არის ეს გამოსავალი, მეც ასე ვთქვი. დიდი მადლობა. Დიდი მადლობა. Სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ, რომ პატრიარქმა დაინახა პრობლემა და ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ, მაგრამ როდესაც მივარნენ ახალგაზრდები და ეს წიბნელია და ეს თითქოს პატრიარქი არ იცავს ამ ბავშვებს, ეს სიტყვა არ იყო ამის შესახებ ნათქვამი პატრიარქის ეპისტოლეში პირიქით. ეს ეპისტოლე იყო, იქ ძალიან ბევრი სხვა საკითხიც იყო და ჩვენ უნდა ჭაბუ ამირეჯიბის ბოლო სიტყვები იყო, რომ ქართველებო ფრთხილად დაფიქრდით. Უნდა დაფიქრდეთ ყველაფერზე, რაც საზიანოა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ერისთვის. და პატრიარქი ამ შემთხვევაში არის არა მარტო სულიერი მამა ერის, არის შორს მჭრეტელი, რომელიც ხედავს და ყოველთვის ხედავდა იმ საფრთხეებს, რომლებსაც ჩვენ უნდა ერთ მუშტად უნდა შევიკრათ და უნდა შევებრძოლოთ. აი ეს იყო მთავარი არსი ამ ქადაგებისა. Рад ше ехеба им ахал газдевз батон шота. Ме впикроб, ром, ай, хом, уамрави арасам тавробо организация, да, эртертма, ძალიან გონე მახვილმა ადამიანმა ასე შეარქვა გრანტი ყლაპიები. მართლაც გრანტი ყლაპიები არიან და ყველაზე საწყენი ის არის, რომ ამ 30 ვერცხლად სამშობლოსაც, პატრიარქსაც, ყველაფერს გაყიდიან, ეს არ უნდა იყოს. თუმცა არ არის ახალი ღალატი, არ არის ახალი მცნება და იგივე იუდა გაიხსენა და 12 მოციქული, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ძლიერები და გადაუდგეთ ნებისმიერ ღალატს. ჩვენ სამშობლოს ვერ გადავაყოლებთ, ვერც ევროსაბჭოს, ვერც გაეროს, რამე თუ ჩვენი მთავარი ამოცანა ქვეყნის შენარჩუნება. Да, мне шегахсен от кое-на, и калбатом набзана конституцию монархия зе. Ормоц дар ваквегана конституцию монархия зе. Дремадел Европа, шедам тел псоплио, шед армо мадгенели. Шем мизлиам хол терти сам кутхеди давас ахело. Эспанети, Британети, Япония. Японияში იმპერატორის ინსტიტუტის აღდგენით აღადგინეს არა მარტო ტრადიცია, იმპერატორი იქ არის ერის, სინდისის, ზნეობის, მართსაჯულების, ეროვნულობის მატარებელი. და ჩვენც აი ასეთი მონარქი გვინდა. ბაგრატიონი არ მიითვისებს არავითარ არავის ფულს ბაგრატონთა დინასტიიდან. ეს იქნება ერის დამცველი პირველ რიგში. ყველა საუკეთესო შენაძენი მიღწევა იქნება მისი სამეფო, როგორც ბრიტანეთშია სამეფო აკადემია, სამეფო თეატრი, სამეფო ორკესტრი და ასე შემდეგ. აი ასეთი ქვეყანა გვინდა ჩვენ, სადაც ბაგრატოანთა უძველესი დინასტიის წარმომადგენელი იქნება ერის საუკეთესო დამცველი, ისევე როგორც ჩვენი პატრიარქი. და დინასტია რომ აღდგება,
აღდგება ჯერერთი სამართლიანობა, იმიტომ რომ საქართველოში არავის არ მოუკვეთავს მეფისათვის თავი. ეს იყო ნაძალადევი, შემოიჭრა რუსეთის იმპერია, გაანადგურა მოსპო დინასტია, ევროპაში უძველესი და ერთ-ერთი უძველესი მსოფლიოში. Да, ра дрэши виқавит 200 წლის მანძილზე, კარგად მოგეხსენებათ, გაუქმეს ავტოკეფალია ჩვენი უძველესი ეკლესიის, შეღებეს ჩვენი ტაძრები თეთრად, გაიტანეს უზარმაზარი საგანძური ეკლესიებიდან, იცით თქვენ უამრავი მაგალითი, წამებული ჩვენი პატრიარქების და ამბროსი ხელაი არის ყველაზე საუკეთესო წარმომადგენელი, რომელიც ხმლით, სიტყვით, სახარებით იბრძოდა და გენოვის კონფერენციას მიაწოდა ერთა ლიგას თავისი მოსაზრება თუ რა მოხდა გასაბჭოების შემდეგ საქართველოში და ასეთი მოღვაწე უამრავი იყო. მე მინდა იოთამ ზედგინიძის მაგალითი შეგახსენოთ, რომელიც სიკვდილი მიიღო მეფის სიყვარულის გამო და ასეთი წმინდანები, ასეთი ერის კაცები, ერის კაცობა დაგვავიწყდა ჩვენ, რას ნიშნავს ერის კაცობა, ასეთი წარმომადგენლები ერისა და მათ შორის ბოლო წმინდანი мама Габриელი სალოსი ყველა წინასწარმეტყველებდა იმაზე, რომ აღდგება საქართველოში მონარქია, ეს იქნება უბედნიერესი დრო, როდესაც საქართველო გაბწყინდება. მე მგონი ჩვენი განათლება, კულტურა, აღორძინება, მეცნიერება უმაღლეს წერტილამდე და ეს არის ჩვენი ამოცანა. და როდესაც ჩვენ ვამბობთ გულის ტკივილით ახალგაზრდობის იმ ნაწილზე, რომელიც რომელსაც გონება დაბნელებული აქვთ, დაწმუნებული ვარ, რომ როდესაც მივლენ ტაძარში და ეს ღვთის წინაშე შიში და სიყვარული ღვთის მიმართ, გენეტიკაში გვაქვს ქართველებს, ეს გადაუვალია აუცილებლად, ალბათ შეიგრძნობენ თავის დანაშაულს და გამოსწორდებიან. თუმცა თავისუფლების ინსტიტუტს და ბოგერიას, მის ცოლს და მის თანებს მე არასოდეს არ შევეგუები, მე ესენი არიან ერის მტრები და ასე თავხედურად კიდევ ქადაგებენ იმას, რაც მომაკვდინებელია ჩვენი ქვეყნისათვის. მე ვგმობ ჩვენ ტელევიზიებს ყველას, არც ერთი ტელევიზია ობიექტივის გარდა არ აძლევს გასაქანს, გზას, ეროვნულ იდეოლოგიას. არ არსებობს ქვეყანა ეროვნული იდეოლოგიის გარეშე. როგორ ფიქრობთ, ბატონ შოთა, აი ჩვენი დასასრულს უახლოვდება ჩვენი გადაცემა. რაც შეეხება მონარქიას, აი ზუსტად წმინდა მამა გაბრიელი გვასწავლის და იწინასწარმეტყველა, რომ თუ არ აღდგება სამეფო მონარქია, საქართველო ვერ გადარჩება ისე. რამე თუ სკიპტრას რამე თუ მიროცხებული მეფე ღვთისაგან არის დადგენილი და ეს არ არის მოგონილი, არის პირდაპირ ღვთიკურთხეული მეფე და აუცილებლად სჭირდება საქართველოს მონარქიის აღდგენა. Гарда амиса, ицит, танамедро 21 საუკუნეში ჩვენ ერთ-ერთი კონფერენცია მოვამზადეთ ასეთი სათაური და გვინდა რომ ეს გავიმიოროთ წელს. 21 საუკუნე და მონარქისტული იდეა. აი როგორია მონარქისტული იდეა დიდ ბრიტანეთში? მე წავიკითხე დედოფლის წერილი, 40-ზე მეტი პრემიერ-მინისტრი გაიარა მის ხელში და დედოფალი უცვლელია და ზნეობის, სიმტკიცის, ეროვნულობის მატარებელია. იაპონიის მაგალითი მოგახსენეთ. ავიღოთ თუნდაც ევროსაბჭოს 8 წევრიდან 7 ქვეყანაში არის კონსტიტუციური მონარქია, მათ შორის შვედეთში, რომელიც არის იქ უკვე იმდენად დიდი მიღწევები აქვს ქვეყანას, რომ განათლება საერთოდ უფასოა, სწავლება. და ჩვენ ჰქონდა საუბარი შვედეთის ელჩთან, ძალიან სიმპატიური ქალბატონია იანსენსი და მის წერილს გამოვაქვეყნებ, შეიძლება აქ მოვიწიოთ სტუმრად. ძალიან საინტერესო მიღწევები აქვს მონარქიას და
ჩვენ იმეც არ კარგავთ, რომ მოვესწრებით იმ ბედნიერ დღეს, როდესაც აღსდგება უძველესი დინასტია კონსტიტუციური მონარქიის სახით და ამისათვის ვიბრძვით. Минда киде вертхел могилоцо шоба ахали цели. Ме дарцмунебули варо, ме цели упро бедниери икнеба да. Эс идеология монархистули, эровнули, картули, ауцилебда дгаимарджобс да. Чуян квелани викнебит момстрени родесац, сакартвело киде бев саинтересо агмоченас, агмоченис момстрени викнебит. Диди мадлоб.